დღეს დახვალ ევროკავშირის ლიდერები ბრუსელში 2024-2029 წლების სტრატეგიულ დღესასწრებს ემსჯელებენ. განსახილველ საკითხებს შორის საქართველოს ხვდება. კერძოდ ევროკავშირის კონსილიუმის ოფიციალურ ვებგვერდზე ნათქვამია, რომ ბლოკის ლიდერები საგარეო პოლიტიკის საკითხების ფარგლებში საქართველოს სიტუაციას განიხილავენ და ევროკავშირის ერთიან პოზიციაზე, უფრო კონკრეტულად კი უცხოელი აგენტების კანონის შესახებ ხედვაზე შეთანხმდებიან. ამავე დროს ლიდერები შავი ზღვის საკითხსაც განიხილავენ და რეგიონის ქვეყნებთან სტრატეგიული მიდგომის შესახებ იმსჯელებენ. საგარეო პოლიტიკის განხილვისას ევროკავშირის ლიდერები ასევე მოლდოვის მხარდაჭერის გეგმას შემუშავებენ, რომელიც ქვეყანას რუსეთ-უკრაინის ომის პერიოდში წარმოქმნილ გამოწვევებთან გამკლავებაში დაეხმარება. განიხილება მოლდოვის ევროკავშირში გაწევრიანების გზაც 25 ივნის გაწევრების მოლაპარაკებების დაწყების კონტექსტში. რაც შეეხება უკრაინას, ევროკავშირის ლიდერების სხდომაზე ქვეყნისთვის სამხედრო დახმარების გამოყოფაზე კიდევ ერთხელ იმსჯელებენ და მოლდოვის მსგავსად უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანება 25 ივნის დაწყებული მოლაპარაკებების კონტექსტში განიხილავენ. რუსეთის საქართველოსთან დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენის ინიციატივას მიესალმება ამის შესახებ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალურმა წარმომადგენელმა. მარია ზახაროვამ ბრიფინგზე განაცხადა, მისი თქმით, ურთიერთობების ნორმალიზება ორივე ერის ინტერესებს შეესაბამება და რუსეთი მზად არის ამ გზით იაროს მხარს უჭერთ ნებისმიერ ინიციატივებს, რომლებიც ეხმარება რუსულ-ქართულ ნორმალიზებას, განაცხადა მან. ევროკავშირი და უკრაინა დღეს სავარაუდოდ უსაფრთხოების შესახებ შეთანხმებას ხელს მოაწერენ, ინფორმაციას როიტერსი ავრცელებს. სააგენტოს ცნობით, შეთანხმება ითვალისწინებს ევროკავშირის ვალდებულებას დაეხმაროს უკრაინას უსაფრთხოებისა და თავდაცვის პოლიტიკის ცხრა სფეროში, მათ შორის იარაღის მიწოდების, სამხედრო წურთნების, თავდაცვის ინდუსტრიაში თანამშრომლობის და განაღმვითი სამუშაოების შესრულების კუთხით. დოკუმენტის პროექტში ნათქვამია, რომ მომავალი აგრესიის შემთხვევაში ევროკავშირი და უკრაინა 24 საათის განმავლობაში გაევლიან კონსულტაციებს კიევის საჭიროებ და სწრაფად განსაზღვრავენ შემდგომ ნაბიჯებს ვალდებულებების შესაბამისად. პროექტში ასევე აღნიშნულია, რომ დოკუმენტით გათვალისწინებული ვალდებულებები ძალაში დარჩება, სანამ უკრაინა თავის ევროპულ გზას მიჰყვება და გადაიხედება არაუგვიანეს 10 წლის შემდეგ. დოკუმენტში არ არის მითითებული მომავალი დახმარების ღირებულება ან ოდენობა, თუმცა აღნიშნულია, რომ წელს ევროკავშირი უკრაინის სამხედრო დახმარების ფონდისთვის 5 მილიარდი ევროს გამოყოფას დათანხმდა. ევროკავშირის ელჩები ბელარუსის წინააღმდეგ სანქციების ახალი პაკეტის დამტკიცების შესახებ შეთანხმდნენ. ამის შესახებ განცხადებას ევროკავშირის საბჭოში ბელგიის თავმჯდომარეობა ავრცელებს. აღნიშნული პაკეტი უკრაინაში რუსეთის შეჭრის საპასუხოდ ჩვენს ზომებს გააძლიერებს, მათ შორის სანქციებისთვის გვერდის ავლის წინააღმდეგ ბრძოლას. ნათქვამია, განცხადებაში ჯერჯერობით უცნობია კონკრეტულად რა შეზღუდვებს მოიცავს შეთანხმებული სანქციების ახალი პაკეტი. ისრაელთან მზარდი დაძაბულობის ფონზე თურქეთი ლიბანის გვერდით დგას. ამის შესახებ თურქეთის პრეზიდენტმა რეჯეფ ტაიპ ერდოღანმა მართული პარტიის კანონისა და სამართლიანობის პარლამენტარების წინაშე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. ერდოღანი მოუწოდებს რეგიონის ქვეყნებს ლიბანს დაუჭირონ მხარი. თურქეთის ლიდერის თქმით, ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუ გეგმავს ღაზაში მიმდინარე ომი რეგიონში გაავრცელოს, რაც ერდოღანის აზრით დიდ კატასტროფას გამოიწვევს. ცნობისთვის, მიმდინარე კვირის დასაწყისში თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ჰაკან ფიდანმა ისრაელსა და ჰეზბოლას შორის დაძაბულობაზე საუბრისას განაცხადა, რომ თურქეთი ხედავს კონფლიქტის გავრცელების საფრთხეს. ბოლივიის პოლიციამ ქვეყანაში გადატრიალების მოწყობის მცდელობის ლიდერი გენერალი ხუან ხოსე ზუნიკა დააკავა, ინფორმაციას როიტერსი ავრცელებს. ზუნიკა მას შემდეგ დააკავეს, რაც ჯარისკაცები მისი ხელმძღვანელობით დედაქალაქ ლა-პასში პრეზიდენტის სასახლეში შეიჭრნენ. გენერლის დაკავების შემდეგ სამხედროებმა პრეზიდენტის სასახლიდან უკან დახევა დაიწყეს და მოედანი პრეზიდენტის მხარდამჭერებმა დაიკავეს. ბოლივიის მთავრობამ და საერთაშორისო ლიდერებმა გადატრიალების მცდელობა დაგმეს. ბოლივიის პრეზიდენტმა ლუის არსემ მთავრობის წინააღმდეგ გადატრიალების მცდელობა გააკრიტიკა და ქვეყანას საერთაშორისო მხარდაჭერისკენ მოუწოდა.